გამარჯობა, ახალ ამბებს ეთუნა ინც პირველი გაგაცნობთ. საზოგადოების ესეთი მამაღალი პროტესტი იმ კანონ პროექტის წინააღმდეგ, რომელსაც ეხლა ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობა იღებს აქ ამ შენობაში. აქცია კლანი უნდა წავიდეს ქუჩაში და ბანერი პარლამენტში კლანი უნდა წავიდეს. დაპირისპირება და მუშტების ბრახუნი პარლამენტში. სირცხვილია საზოგადოებას გავაგებინოთ რაზეა საუბარი. გეშინიათ ამისი? შენ გაჩუნდი მან ჭკვიანად იყავი რა. ჭკვიანად იყავი თქო მან. დავიწყოთ. დახურული შეხვედრა ივანიშვილთან და დახურული შეხვედრა კობახიძესთან. ოცნება ვენეციის კომისიის რეკომენდაციებიდან მხოლოდ ორ შეასრულებს. ვენეციის კომისიამ მოგცა რეკომენდაცია, რომ ღია კენჭისყრა გადაგვეყვანა ფარულ რეჟიმში ესახებოდა სასამართლოს. ამ ნაწილში ჩვენ ვეთანხმებით 2013 წელს მიღებულ გადაწყვეტილებაზე ესაკითხი დარჩება ისე კანონპროექტში როგორც არის. ყველაფერი კეთდება კომიტეტის გვერდისავლით, საპარლამენტო განხილვის გვერდისავლით, რაღაც არაოფიციალური დოკუმენტების დარიგებით. ავიდნენ რაღაცა მიცუცულდნენ ივანიშვილთან, გაიარეს კონსულტაციები, ჩაწერეს ამ არაოფიციალურ დოკუმენტში და ბატონი ოხანაშვილი ავიდა ტრიბუნაზე და ოხანაშვილისგან უნდა გავიგო თურმე. მთლიანობაში ისინი რომ ვერ გაითვალისწინებდნენ ვენეციის დასვლას ეს მოსალოდნელი იყო, მაგრამ რასაც აკეთებენ ეს არის იმდენად ზედაპირული და ფორმალური დამოკიდებულება. მე ამბობ რომ დღეს სასამართლო სისტემაში არსებული ყველა მოსამართლე არის კლანის წევრი. გადაწყვეტილების მიღები ბუნებრივი არიან. პირველ რიგში მათ ალბათ უნდა ესწავლონ უზენაეს სასამართლოს ამ თემაზე და არა მხოლოდ საბჭოს. უბრალოდ გადმოვარდა რა სიძიმებიდან დაიცალა და გადმოვარდა და ცალ-მხოლოდ ჩამოვარდა და ჩამოვყევით ჩვენ. პანორამა თბილისის მშენებლობიდან გადმოვარდნილი მუშები გადმოვარდნაში საკუთარ თავსა დანაშაულებენ. იმ მომენტში არ გვეცვა, რადგანაც უკვე გამთავრებდით და ალბათ არ მივიჩნიეთ საჭირო. ვინც იყო ჩვენი სპეციალური გასული იყო და ჩავთვალეთ საჭირო და მალიყო რა ეს გაკეთება აუცილებელი და გავადით დავწერთ. იყო თუ არა შრომის უსაფრთხოების ნორმები დარღვეული პანორამა თბილისის მშენებლობაზე. სიკვდილს გადარჩენილი მუშები მომხდარიდან მესამე დღეს ამბობენ, რომ სამშენებლო პროცესის დროს უსაფრთხოების ნორმები თავად არ დაიცვეს. პირველადი ინფორმაციით კი ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციამ პანორამა თბილისის მშენებლობაზე დარღვევები აღმოაჩინა. რატომ ადანაშაულებენ მუშები საკუთარ თავს, ესილი ბოკერია ესაუბრა ახალგაზრდებს. ეთუნა პანორამა თბილისში 5 საათიანი ქვეკონტრაქტორების შეხვედრის შემდგომ დღეს მედიასთან პირველი კომენტარი გააკეთეს დაშავებულმა მუშებმა, რომლებიც რამდენიმე დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ სამედიცინო დაწესებულებაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ და ისინი მკურნალობდნენ. სწორედ დღეს გამოეწერნენ და მოვიდნენ პანორამა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც ერთ-ერთი დაშავებული მუშა ტევ პირველთან საუბრისას ყვება იხსენებს შემთხვევის საღამოს. გიორგი ლიპარტელიანი ამბობს, რომ უბედური შემთხვევა ახლობით საღამოს 5 საათზე მოხდა მაშინ, როდესაც ის და მისი ორი მეგობარი ასრულებდნენ სამშენებლო სამუშაოებს და პირველი სართულიდან ბაგირის მეშვეობით ადიოდნენ მეოთხე სართულზე. მათთან ერთად არ იმყოფებოდა ბრიგადირი, რომელიც აკონტროლებს უშუალოდ და იცავს მათ უსაფრთხოებას და მათ თვითნებურად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ არ ჩაეცვათ სპეციალური ეკიპირება, რა დროსაც გიორგი ლიპარტელიანი იხსენებს, რომ ბაგირი მესამე სართულის აივანს გამოედო, რამაც გამოიწვია ვარდნა და ისინი მეოთხე სართულიდან უკვე პირველ სართულზე გადმოვარდნენ. რაც შეეხება კითხვას თუ რატომ არ იმყოფებოდა ადამიანი, რომელსაც უნდა გაეკონტროლებინა უშუალოდ მუშების უსაფრთხოება ადგილზე, ჩვენ ვესაუბრეთ შპს ენერჯი პლუსის წარმომადგენელს, რომელიც უშუალოდ ამ სამშენებლო სამუშაოებს აწარმოებდა იმ დღეს ადგილზე, როგორც თავად წარმომადგენელი აცხადებს, ამ თემასთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება და გამოძიების დასრულების შემდგომ წარმომადგენელი არ გამორიცხავს, რომ ეს ბრიგადირი თანამდებობიდანაც გათავისუფლდეს. სამი ვიყავით ლულგაზეთით, რადგან მუშაობდით და იმ მომენტში, როდესაც ზემოთ ავდიოდით, აი მას გამოედო. როდესაც ჩვენ
გავიგეთ რომ გამოდებული იყო, როგორც გვიანი იყო, წამოსული იყო, რაზეც იყო დამაგრებული. ის გადმოვარდა, არა, გაწყვეტ არა გაწყვეტი. უბრალოდ გადმოვარდა რა სიძმებიდან დაიცალა და გადმოვარდა და ცალიმხალე ჩამოვარდა და ჩამოვყევით ჩვენ. დაახლოებით 7-8 მეტრო იქნებოდა. ჩვენი ერთ-ერთი ძმაკაცი ვიც ძიმედ არის, გამოიქნია ლულკამ და თავი დაარტყა და ეგ არის. გადახილება და რამე არ აქვს, უბრალოდ ჭიროები აქვს თავზე. შესაბამისი ეკიპირება გიცვათ უსაფრთხოება დაცვა. იმ მომენტში არ გვეცვა, რადგანაც უკვე გამთავრებდით და ალბათ არ მივიჩნიეთ საჭიროდ, რომ ყველაფერი დროზია გაქვლიილი და უფრო მალე დაგვემთავრები და ისე მოვიქეცით. ადგილზე არ იყო არც უსაფრთხოება, არც პრავიაც არამე და ჩვენც როგორც იოლი იყო ისე მოვიქეცით. ვინც იყო ჩვენის მიკასული იყო და ჩავთვალეთ საჭირო და არ იყო რა ის გაკეთება აუცილებელი და გავედით დამცველის გარშე. ხშირად მომხდარა შემთხვევა რომ არ ყოფილა ბრიგადირი ადგილზე. ხშირად არ ყოფილა ეგეთი. მეორე კორპუსი გამოვიდა და ჩამოვარდა ის რაზეც იყო დამაგრებული გადმოვარდა ბაქტერია ჩამოვარდით ის. ჩვენი შეცდომა იყო ეგ? ჩვენი ხალხი. მუშაობას როდის აპირებთ რომ გააგრძელოთ ადგილზე ისე? მუშაობას აქ აღარ გავაგზავნებთ. ერთ-ერთი ჩვენი ბრალეულობა არის რომ ჩვენი წარმომადგენელი ვინც ამას ყველაფერს კურირებდა არ იყოფებოდა ადგილზე. რატომ არ იყოფებოდა ადგილზე დღის ბოლო რა შოა? მაგას უკვე ვარ. ეს ადამიანი გაათავისუფლდა. მაგას ყველაფერს მუშაობთ და თუ მის ბრალეულობას დამტკიცდება და გამგზების მიხედვით ყველაფერი აუცილებლად მოხდება, თქვა ზომების მიღება. მუშების ასეთი განცხადებები არ გაკვირვებია აუდიტორია 115-ის წარმომადგენელს, რომელიც ამ განცხადებების შემდგომ პანორამა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე მოვიდა. ირაკლი კუპრაძე აცხადებს, რომ ხშირ შემთხვევებში, ასეთ შემთხვევებში მუშებსა და ქვეკონტრაქტორ კომპანიებს შორის ხდება მოლაპარაკება და იმ შემთხვევაში თუ სრულ პასუხისმგებლობას მუშები თავიანთ თავზე არ აიღებენ, ქვეკონტრაქტორი კომპანიები მათ გაათავისუფლებენ სამსახურიდან, ან სულაც კომპენსაციებს არ გადაუხდიან. შესაბამისად, ხშირ შემთხვევებში, როგორც ირაკლი კუპრაძე ამბობს, სრულ პასუხისმგებლობას ასეთ დროს მუშები თავიანთ თავზე იღებენ. რაც შეეხება კითხვას, თუ რატომ არ იმყოფებოდა სამუშაო საათებში ბრიგადირი ადგილზე, რომელსაც უნდა გაეკონტროლებინა უშუალოდ მუშების უსაფრთხოება და უნდა დაეცვა უსაფრთხოების ნორმები მაქსიმალურად, როგორც ირაკლი კუპრაძე აცხადებს, ამ თემასთან დაკავშირებით სრული პასუხისმგებლობა სწორედ ამ ქვეკონტრაქტორ კომპანიას, ანუ შპს დეველოპერ პლუს ეკისრება. მსგავსი შემთხვევის დროს ადმინისტრაცია და კომპანია ცდილობს რომ პასუხისმგებლობა გადაიტანოს მუშებზე, რომლებიც არიან დაზარალებულები, დაზიანებულები, ხშირ შემთხვევაში დაღუპულ ადამიანებსაც კი აბრალებენ და აკისრებენ პასუხისმგებლობას. ეს ჩვენთვის სტანდარტული შემთხვევაა და იმ ადამიანებისაც გვესმის, ვინც იღებს ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობას, რადგან გამომდინარე იქიდან, რომ ისინი დიდი შანსია რომ გაათავისუფლონ წინააღმდეგობის შემთხვევაში დაკავებული რაღაც პოზიციებიდან და მათთვის ეს მცირე შემოსავალიც კი არ მნიშვნელოვანი და ისინი ამასაც კი დაკარგავენ. შესაბამისად, კომპენსაციასაც ვერ მიიღებენ. პასუხისმგებლობა სრულად ეკისრება სამუშაოების მწარმოებელ კომპანიას Energy Plus. ამას გვეუბნება როგორც კანონი, ამას გვეუბნება აქ არსებული მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, როგორ იტყვიან მუშები და როგორ თვითგვემაში ჩააგდებენ მათ. ჩვენ ვიცით, რომ ეს ყოველთვის ხდება შანტაჟის და გამოუვალი მდგომარეობის გამო. ეს არის ერთიანი სახე, როგორც ცდილობენ ყოველთვის დაბალ რგოლზე ყურადღების გადატანას ის ხელმძღვანელი პირები, რომლებიც აი ამ შემთხვევაში ცდილობენ გაიმართლონ თავი და დააბრალონ ეს ყველაფერი ისევ და ისევ დაზიანებულ და დაზარალებულ მუშებს. ამ დროისთვის გეტყვით, რომ პანორამა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოები დროებით შეჩერებულია და მიმდინარეობს გამოძიება. ჯერჯერობით უცნობია თუ რა შედეგს ადებს საგამოძიებო უწყება და ვის დაეკისრება სრული პასუხისმგებლობა. გეტყვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარ ფაქტს 240 მუხლით იძიებს, რაც უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. რაც შეეხება მესამე დაშავებულ მუშას, როგორც თავად დაშავებულებმა განაცხადეს, მუშა ამ დრომდე იმყოფება საავადმყოფოში, მას აქვს მრავლობითი კიდურების მოტეხილობა და სავარაუდოდ ის ერთი კვირის განმავლობაში დარჩება კიდევ ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. სესილი ბოკერია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არაბიძინას სასამართლოს ირაკლი შენთან სელფი მინდა კლანი უნდა წავიდეს. ამ ბანერებით, შეძახილებით და საყვირებით უზენაესის სასამართლოდან პარლამენტის მიმართულებით ევროპული საქართველოს თავისუფალი დემოკრატების ბლოკის წევრებისა და საზოგადოების წარმომადგენლების აქცია მსვლელობა გაიმართა. უზენაეს სასამართლოსთან სიტყვერი დაპირისპირებაც მოხდა. სამართლო დამცველებმა ჟურნალისტი ზაზა დავითაი საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის გამო დააკავეს.
სასამართლო სისტემაში კლანის არსებობა ირაკლი კობახიძის სადავო კანონპროექტის განხილვის პარალელურად გააპროტესტეს აქციის დეტალებს ლუკა ხაჩიძე მოგვიყვება. დიახეთუნ ეს აქცია დაიწყო უზენაეს სასამართლოსთან და დასრულდა პარლამენტთან, ანუ იმ სახელმწიფო ინსტიტუციასთან, სადაც საერთო სასამართლოების შესახებ კანონზე ამ წუთებშიც მსჯელობენ. აღნიშნული აქციის ორგანიზატორები იყვნენ ევროპული საქართველოს და თავისუფალი დემოკრატების წევრები. აქციას ასევე უერთდებოდნენ ის მოქალაქეები, რომლებიც იზიარებენ მოწოდებას, რომ კლანმა უნდა დატოვოს სისტემა და რომ ამ შემთხვევაში მართველი გუნდი ამ კანონპროექტით ცდილობს, რომ სწორედ აღნიშნული გავლენიანი ჯგუფის ინტერესები გააძლიეროს ამ კანონპროექტით უკვე სასამართლოში. დღევანდელ აქციაზე ასევე ითქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი დგას აღნიშნული კანონპროექტის უკან, რომელიც მოამზადა კობახიძემ და სხვა პარლამენტარებმა. ითქვა, რომ მართველი გუნდი არაპირებს ვენეციის კომისიის მიერ მომზადებული შენიშვნების და რეკომენდაციების გათვალისწინებას, რადგან ბიძინა ივანიშვილი არის დაინტერესებული, რომ მოახდინოს უზენაესი სასამართლოს პრივატიზება და ხელში ჩაიგდოს ბოლო ინსტანციის სასამართლოზე გავლენა. ამ კანონპროექტის მიხედვით ქართულ ოცნებას იუსტიციის საბჭოში გაბატონებული ეგრეთ წოდებული მურუსიძე ჩინჩალაძის კლანის მეშვეობით შესაძლებლობა ეძლევა, რომ უზენაესი სასამართლო დააკომპლექტოს სრულად უკვე უადოდ არჩეული ისეთი მოსამართლეები, რომლებიც ორიენტირებული არიან არა სამართლის, არამედ მხოლოდ ხელისუფლების, ანუ ქართული ოცნების მსახურებაზე და სწორედ ამ ნიშნით იქნებიან შერჩეული აი ამ კლანის მიერ. ეს ქვეყანა ჩვენია, საქართველოს მოქალაქეებისა და არაერთი კაცის და ამას აუცილებლად მივახდეთ. სასამართლო არის დემოკრატიული სამართლებრივი სახელმწიფოს მთავარი ფუნდამენტი და არავის არ მივატაცებინებ და ვერავინ ვერ გადაგვიწყვიტავს. რა არის სამართლიანი და რა არის? რა არა. დიახ, სამართლიანობისთვის ბრძოლა არის მთავარი, რაც ქართულ საზოგადოებას აწუხებს და უსამართლობა ამ საზოგადოებასთან არავის არასოდეს გასულია. დღეს ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ ქართულ საზოგადოებას თავზე დაასვას საკუთარი მონები და ჯალათები იმისთვის, რომ შეიქმნას საკუთარი კომფორტი და ქართულ საზოგადოებას წაართვას თავისუფალი ღირსეული სასამართლოს უფლება. და ცოტა ხნის წინ როგორც ტევეპირველისთვის ცნობილი გახდა, ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ თანამდებობა დატოვა. ამ თემასთან დაკავშირებით გამოშვების მსვლელობისას უფრო მეტ დეტალს მოგაწვდით. განვაგრძობთ გამოშვებას. კლანი უნდა წავიდეს. ბანერი აქციის გარდა პარლამენტის სასესიო დარბაზშიც გამოფინეს. ქართული ოცნებიდან წასულმა დამოუკიდებელმა დეპუტატებმა ეკა ბესელიამ და ლევან გოგიჩაიშვილმა პლაკატი გამოფინეს სარწერით კლანი უნდა წავიდეს და ამ ფორმით გააპროტესტეს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა დანიშვნის შესახებ უმრავლესობის მიერ მომზადებული კანონპროექტი. პარლამენტში მეორე მოსმენით უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების არჩევის პროცედურაზე მსჯელობენ. ოპოზიცია ამბობს, რომ მეორე მოსმენი წარმოდგენილ ტექსტში ქართულმა ოცნებამ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებიდან არც ერთი გაითვალისწინა, ხოლო საწინააღმდეგოს მტკიცება უბრალოდ თვალთმაქცობა. ხმауრის და დაპირისპირების შემდეგ პლენარული სხდომა ცოტა ხნის წინ განახლდა. რა განცხადებები კეთდება სესიაზე, გიორგი კიკაბიძე გვეტყვის. კლანი უნდა წავიდეს. ამ შინაარსის ბანერი დღეს ქართული ოცნების ყოფილმა წევრებმა ლევან გოგიჩაიშვილმა და ეკა ბესელიამ ტრიბუნიდან გადმოფინეს. ამ ფორმით დეპუტატებმა ის კანონპროექტი გააპროტესტეს, რომელიც მოსამართლეობის კანდიდატების არჩევის წესს ეხება. შეიძლება ითქვას, რომ საპარლამენტო ოპოზიციას დღეს შეფასებებში ერთსულოვანი იყო. ისინი სვამდნენ მთავარ კითხვას, რა მიზანს ემსახურებოდა ვენეციის კომისიის მოწვევა, თუ ქართული ოცნება რეკომენდაციებს არ იზიარებდა. როგორ მოახერხეთ, რომ ჩამოიყვანეთ ვენეციის კომისია და თავზე დაგამხოთ თავიდან ბოლომდე დასკვნა. ამ კითხვით ლევან გოგიჩაიშვილმა პარლამენტის თავმჯდომარის მიმართა. ჩერეცეთი რეკომენდაციებიდან არც ერთი გაზიარებული არ არის იმ დარიგებულ ვერსიაში ერთის გარდა და ასეთი სიცრუის ტირაჟირება უბრალოდ ძალიან უხერხულია, იმიტომ რომ ყველა ვკითხულობთ ამ დოკუმენტს და თვალს ვადევნებთ. თქვენს უკან ჯდომს ეხება
როგორ მოახერხეთ, ჩამოიყვანეთ ვენეციის კომისია და თავზე დაგამხოთ თავიდან ბოლომდე დასკვნა. აი ამ კითხვაზე ყველაზე მეტად მაინტერესებს პოლიტიკური პასუხი, იმიტომ რომ ყველა დარწმუნებული ვარ უმრავლესობის წევრს ეს კითხვა აქვს, როგორ მოახერხეთ, ჩამოვიყვანეთ ვენეციის კომისია, სტანდარტი ავწიეთ, რომ რასაც ისინი იტყვიან, ყველაფერს გავითვალისწინებთ და ამოაყირავა ამ კომისიამ მაგიდა. ის მაგიდა, რომ სადაც ესე კლანს ქონდა გამზადებული რაღაცა ბენეფიტები. თავიდან იყო პოზიცია ბატონო კობახიძემ ბრძანეს ჩანაწერი არსებობს, რომ კონსტიტუციას რაც არ ეწინააღმდეგება, ყველაფერს გავითვალისწინებთო. მერე იყო პოზიცია, რომ მოვიდა დასკვნა თავიდან პიარ მცდელობა, რომ ბრწყინვალე დასკვნა ოპონენტებს ხმა ჩააგდებინა ვენეციის კომისიამო. მერე იყო გააზრება და უკვე წუხილი, რომ წინა ხელისუფლებამ, ოპოზიციამ და NGO-ებმა შეცდომა შეიყვანეს ვენეციის კომისიაო და ერთ-ერთ შეხვედრაზე მაგალითად ამბობს პირმა ისიც კითხვა, რომ საერთოდ ვენეციის კომისია თურმე იყო ჯიბეში ყავდა ჩასმული წინა ხელისუფლებასო. ანუ გაბრაზდით. ეხა დაალაგდით და იძახით, რომ ითვალისწინებთ ამ ყველაფერს. საბოლოოდ იქნებ მაინც გითხრათ, რა არის თქვენი დამოკიდებულება რეკომენდაციების მიმართ. მრავალი კომენტარი გავიგონეთ თქვენი მხრიდან, უმრავლესობის მხრიდან, თითქოს და ვენეციის კომისიის რაღაც რეკომენდაციები იქნა შესრულებული. არადა ეს არის სული სიცრუე. თქვენ ამ წარმოდგენილი კანონპროექტით არ შეასრულეთ ერთი მოთხოვნაც კი და ძალიან სამწუხაროა, რომ მოტყუდა ზოგიერთები და აკეთებენ კომენტარს, თითქოს და ორი მოთხოვნა იქნა შესრულებული. ერთადერთი ლეგიტიმური გზა, რომელიც ამ პარლამენტს რჩება, არის გამოწვევა იმ წევრების, რომლებიც არის პარლამენტის კვოტით დანიშნული და კიდევ ერთი მცდელობა რამენაირად გავაჯანსაღოთ იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ჩემთვის გაუგებარია, თუ ჩვენ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს არ ვითვალისწინებთ, მაშინ რისთვის ჩამოვხავ ჩვენ ვენეციის კომისია, რას დავატარებთ ამ ხალხს იქით-აქეთ. უმაღლესი საბჭო გვაწვდის სიას და ამ სიის მიხედვით პარლამენტმა უნდა აირჩიოს მოსამართლეები. მაგრამ უმაღლესი საბჭოს უმრავლესობა ისეთივე ოცნების უმრავლესობა, როგორც პარლამენტში გვიზის ოცნების უმრავლესობა. აქედან გამომდინარე, რა სია უნდა მივიღოთ? უმაღლესი საბჭოდან ეს იქნება ის სია, რომელიც ბუნებრივია თქვენს მიერ დამტკიცებული იქნება შემდგომში და იმ სიიდან მოსამართლეებს აირჩევთ, ოღონდ იმ მოსამართლეებს, რომელსაც შემოგთავაზებს ესე ვთქვათ კლანური სისტემა. კანონპროექტის განხილვა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. თავარი მომხსენებელი ანრი ოხანაშვილია მან თქვა, რომ ქართული ოცნება მზადაა უარი თქვას მოსამართლეთა საკვალიფიკაციო გამოცდის არსებობაზე. მისი თქმით, ეს არის მათი მხრიდან კომპრომისული მიდგომა. ჩვენ შევაჯერეთ ჩვენი პოზიციები და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ ყველა პრინციპულ რეკომენდაციას ერთის გარდა. საუბარი შეეხებოდა ძირითადად ორ უმნიშვნელოვანეს საკითხს, რომელიც უკავშირდება მოსამართლეთა საკვალიფიკაციო გამოცდას, ერთი და მეორე, რომელიც უკავშირდება ეგრეთ წოდებულ ინტერესთა კონფლიქტს. თუ კი საბჭოს წევრი ამავდროულად არის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატი, რომ ამ კანდიდატს არ ქონდეს ინტერესთა კონფლიქტი და ესეც არის გათვალისწინებული. ჩვენ მზად ვართ წარმოგიდგინოთ პოზიცია, რომ უარი ვთქვათ საკვალიფიკაციო გამოცდის არსებობაზე და ეს იქნება კომპრომისული მიდგომა ჩვენი მხრიდან. ერთადერთი დავწმუნდი, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა ეწერება რომელიმე დოკუმენტში, მთავარია რა მესიჯებს გაახმოვანებს ოპონენტი კლანს იტყვის აუცილებლად ეს არ უნდა გამოტოვოს და ეს არის მთავარი მესიჯი. ამაზე შევთანხმდით უკვე აღარ გვიკვირს, მაგრამ მთავარი ერთი ბატონო ანრი. ჩვენ რადგან გუნდის შიგნითაც და ისედაც პრაქტიკულად როგორც ხედავ, საქმე იქით მიდიდა, თანხმდებით მივხედავად სხვა არგუმენტაციისა, რომ გამოცდა არ უნდა ჩააბაროს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატმა, ჩავწეროთ იმპერატიულად, რომ არანაირი ინტერპრეტაციის საშუალება აქ არ იყოს და უფლებამოსილება არ იყოს ეს მართლაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომ ეჭვი არავის შეეპაროს ამ რეკომენდაციის გათვალისწინებაში და რეალურადაც არ იყოს შემდეგ პრაქტიკაში ამის ინტერპრეტაციის საშუალება. დავწეროთ იმპერატიულად, რომ არ აბარებს მე ფორმულებას აქ გთავაზობთ მთავარს არ აბარებს ადამიანი, ვინც არის კანდიდატი უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის გამოცდას და აღარ უნდა იყოს სხვაგვარად აღქმის საშუალებაც კი და მივიღოთ ეს გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით, რომ შემდეგ ჩვენ ოპონენტებსაც სალაპარაკო ეს დეტალიც კი არ ქონდეს.
საპარლამენტო განხილვამდე ვენეციის კომისიის რეკომენდაციებზე იმიჟელეს ბიძინა ივანიშვილთან უმრავლესობის ხდომაზე. ამ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ოცნება უცხოელი ექსპერტების ორ რეკომენდაციას გაითვალისწინებს. ესენია საკვალიფიკაციო გამოცდებისა და ინტერესთა კონფლიქტის საკითხი. ვენეციის კომისიის დასკვნის თანახმად ინტერესთა კონფლიქტის თავიდან არიდების მიზნით იუსტიციის საბჭოს წევრი, რომელიც არის კანდიდატი, არ უნდა მონაწილეობდეს პროცედურებში, რომელიც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევას და ნომინირებას უკავშირდება. გიორგი კიკაბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დარბაზ დაგატოვებინებ ჭკუას გასწავლით ხმაურით და დაპირისპირებით დაიწყო პარლამენტში დღევანდელი სხდომა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს ანდრე ოხანაშვილს ოპოზიციონერმა დეპუტატებმა მაგიდაზე ხელების ბრახუნით საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტის მეორე მოსმენით წარდგენის საშუალება არ მისცეს. ოპოზიციამ ასევე მოითხოვა, რომ კანონპროექტის განხილვამდე სახალხო დამცველისთვის მოისმინა, თუმცა ირაკლი კობახიძემ ევროპული საქართველოს მოთხოვნა არ გაიზიარა და ოპოზიცია რეგლამენტისა და ეთიკის ნორმების დარღვევაში დაადანაშაულა. სხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ საათიანი შესვენება გამოაცხადა. ეს დოკუმენტი, რომელიც ჩვენ ახლა დაგხვდა აქ მაგიდასთან, ხო? ამ დოკუმენტში არის წარმოდგენილი, გადახაზულია გარკვეული პუნქტები, ჩასმულია ახალი პუნქტები, გათვალისწინებული როგორც ხედავ რამდენიმე რეკომენდაცია, მაგრამ უკაცრავად, მაგრამ დრო რომ ავიღოთ, ანუ დღის წესრიგს არ შეცვლით, ნუ შეცვლით, მაგრამ უბრალოდ ავიღოთ დრო, გონივრული დრო, რაც იქნება ჩემთვისაც და ალბათ თქვენ ჩემი კოლეგებისთვისაც უმრავლესობიდან. 2 საათი მაინც. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი მომისმინეთ. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი ითვალისწინებს რამაცადეთ საუბარი. რა გაყვირებს, დაუწიე ხმას, კაც. მოგცემს აბარასკიზას, მოგცემს, რა გაყვირებს. ყვირი და რაბას ადგონიათ. სხვა რამეს გეუბნებით, კაცო. მანდატური სამსახურს თხოვ ჩაერიოს. ირღვევა რეგლამენტი, ირღვევა ეთიკის წესები, თხოვ ჩაერიოს მანდატური სამსახურს. შენ გაჩუნდი მან, ჭკვიანად იყავი რა. ჭკვიანად იყავი თქო მან. დავიწყოთ. გეტყვით, აგიხსნით. კი ბატონო, აგიხსნით ყველაფერს. აგიხსნით. უხერხულია. ქართულ ოცნებაში აზრთა სხვადასხვაობა სიტყვერ შელაპარაკებამდე მიდის. პირველის ინფორმაციით გუშინ მოულოდნელად ჩანიშნულ უმრავლესობის ხდომაზე განსხვავებული პოზიციების გამო ლევან კობერიძე ვანო ზარდიაშვილს და მამუკა მდინარაძეს დაუპირისპირდა. შელაპარაკების მიზეზი კობახიძის კანონპროექტი და ვენეციის კომისიის დასკვნა იყო, თუმცა უმრავლესობის ხდომაზე დამსწრე დეპუტატები პირველის კამერასთან ინფორმაციას ერთის მხრივ უარყოფენ, მეორეს მხრივ კი არ მალავენ, რომ დეპუტატებს შორის კამათი იყო. ამოიწურა თუ არა წინააღმდეგობები გუნდში და რაზე შეჯერდა ქართული ოცნება რუსუდან დუმბაძე გვეტყვის. დიახ, რომ წინააღმდეგობები ამ კანონპროექტისთან დაკავშირებით გუნდში ისევ არსებობს, ეს არის ნათელი თავად უმრავლესობის წევრების კომენტარებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ აზრთა სხვადასხვაობა ისევ რჩება. პირველის ინფორმაციით გუშინ მაშინ, როდესაც შესვენება გამოცხადა პლენარულ სესიაზე და უმრავლესობა პარლამენტში შეიკრიბა სამსჯელოდ, ლევან კობერიძემ უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა, რომელსაც განსხვავებული პოზიცია აქვს რეკომენდაციების გათვალისწინებასთან დაკავშირებით, მან მისი პოზიცია უმრავლესობის წევრებს
გააცნო და ამის შემდგომ წყარო გვიყვება, რომ მას ჰქონდა სიტყვიერი შელაპარაკება მამუკა მდინარაძესთან და ასევე ვანო ზარდიაშვილთან. ჩვენ შევეცადეთ ამ სხდომის დეტალები გაგვეგო თავად ამ კონფლიქტში სავარაუდო მონაწილეებთან და ასევე იმ პირებთან, რომლებიც ასევე ესწრებოდნენ უმრავლესობის სხდომას, თუმცა ისინი ამბობენ, რომ კამათი იყო გუშინდელ სხდომაზე, ისინი გამართობდნენ სწორედ რეკომენდაციების გათვალისწინებასთან დაკავშირებით და ისინი ასევე ამბობენ, რომ აზრთა სხვადასხვაობა გუშინაც გამოითქვა უმრავლესობის სხდომაზე, თუმცა ისინი არ ადასტურებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კამათი სიტყვიერ შელაპარაკებაში გადაიზარდა. ეს არასწორი ინფორმაცია, მე მამუკასთან არ მქონია რანაირი შელაპარაკება. არც ვანო ზარდიაშვილთან წყარო გვიყვება, რომ ზარდიაშვილთანაც იყო რაიმე დაპირისპირება. არა, არანაირ დაპირისპირებას ადგილი არ გეხა, ჩვენ სულ საუბრობთ ერთმანეთთან და კოლეგები ყოველთვის აზრს ვსვლით ხოლმე და არანაირ ესე დაპირისპირებას ადგილი. არც კამათი ყოფილა რამე საგნობრივი. რა ვიცი, კამათი პარლამენტი იმისთვის არის, რომ საერთოდ ვიკამათოთ. არა, მე ჩემ განსხვავებულ აზრს ყოველთვის ვაფიქსირებ და შესაბამისად, აი ეს არ არის ხოლმე კამათის საფუძველი, ყველა მიცის ხოლმე, რომ მე შეიძლება მქონდეს ჩემი განსხვავებული აზრი და დანარჩენი წყარო მე მგონი ისე კარგად არ ჩუხჩუხებს, არ არის სწორი ინფორმაცია. გუშინ უმრავლესობის სხდომაზე კინოდარბაზში რა თემაზე გქონდა თქვენ შელაპარაკება კობერიძესთან? ტყუილია. 3 დღეა დიდი ბოდიში რო გეუბნებით, მაგრამ 3 დღეა თქვენი ტელევიზიიდან რატომღაც მეუბნებიან ისეთ ჭორებს, რომელსაც საფუძველი არ აქვს. ხო შეიძლება დაუშვათ, რომ იყოს რაღაც პატარა საფუძველი და შემდეგ ეს გაბერო და უტრება მოახდინო. საფუძველიც კი საერთოდ ფაქტი რო არ არის და ამას მეკითხებით, მე მგონია რომ ჭორაობას არ უნდა მივიყოთ ხელი არც მე და არც თქვენ. კამათი იყო და დღესაც იყო დილას კამათი და რაღაც გარკვეულ საკითხებზე, მაგრამ ჩვენ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისაგან უხმოდ მორჩილი უმრავლესობა, რომელიც ერთი ნაბიჯაწყობილი შედის და გამოდის სათათბირო ოთახებში და მეორე, როდესაც კამათი მიმდინარეობს პრინციპულ თემებს. ერთს მქონდა განსხვავებული აზრი, ჯერ კიდევ მაქვს, თუმცა ჩემი გადაწყვეტილება ისეთი იქნება, როგორც გუნდს მიაჩნია სწორად, იმიტომ რომ აქ უფრო სერიოზული და ცუდი პროცესები შეიძლება განვითარდეს, თუ კი გუნდში არ იქნება თანხმობა. ამ თემაზე საუბარი იყო, არავითარი, მსგავსი იმისა, რომ ან რაღაც ფიზიკური დაპირისპირება, ან სხვა გადასული რაღაც შეძახილები არ ყოფილა. კამათი იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ აი ზოგიერთი ჰქონდა აზრი, რომ დაუშვათ გაგვეთვალისწინებინა, ასევე აი ეს მოხლი, როდესაც ამბობენ, რომ ღია კენჭისყრით უნდა იყოს. კობერიძე მდინარაძეს ეკითხებით სიტყვიერი შელაპარაკება. არა, სიტყვიერი არაფერი, მე არ მახსენდება ეს რაღაც სიტყვიერი. იმისთვის, რომ უმრავლესობის წევრებს პოზიციები ერთმანეთთან შეეჯერებინათ, მათ დასჭირდათ, რომ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა გაემართათ და დღეს აღმოჩნდა, რომ უმრავლესობის სხდომის შემდგომაც არის აზრთა სხვადასხვაობა გუნდში, ამას არ მალავენ უმრავლესობის წევრები, მაგალითად ლევან კობერიძე ისევ ინარჩუნებს მის პოზიციას და ამბობს, რომ უნდა იყოს გათვალისწინებული რეკომენდაცია და ვენეციის კომისიის ის პოზიცია, რომლის მიხედვითაც კომისია ფიქრობს, რომ საზოგადოებაში იუსტიციის საბჭოს ნდობა არ აქვს. კობერიძე ისევ ამბობს, რომ ეს საბჭო არის დასაშლელი და ახალად დასაკომპლექტებელი. რაც შეეხება სხვა წევრებს, მათი ნაწილი ასევე ამბობს, რომ გამოცდების გაუქმებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა ისევ რჩება, თუმცა რადგან გუნდი ინარჩუნებს ერთ პოზიციას, დარჩება პოზიცია შეუცვლელი, რომ ისინი რეკომენდაციის ორ მთავარ ნაწილს გაითვალისწინებენ, გაუქმებენ საკვალიფიკაციო გამოცდებს და ასევე გაითვალისწინებენ ინტერესთა კონფლიქტს. გუნდის უდიდესი უმრავლესობა შეჯერებულია იმაზე, რომ ამ რეკომენდაციების ძალიან დიდ ნაწილს ჩვენ ვითვალისწინებთ. მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად განმოსასთან დაკავშირებით გუნდში ამ წუთამდე რჩება აზრთა სხვადასხვაობა. ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით არავინ თulis თითქმის, რომ ბოლო ეტაპზე კონკურენტისთვის ხმის მიცემა არის ინტერესთა კონფლიქტი, ამის მიუხედავად ჩვენ რადგან ვთქვით, ამ სიტყვას ვასრულებთ და ვენეციის კომისიის რეკომენდაციების დიდ ნაწილს ვითვალისწინებთ. აზრთა სხვადასხვაობა გარკვეულწილად არსებობს, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ უფრო მეტი უნდა იყოს ასახული ვენეციის კომისიის რეკომენდაციებიდან. მთავარი თემა ეს არის ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებული და მთავარი თემა არის კენჭისყრის ღიაობასთან დაკავშირებული. ამ კანონპროექტს ესეთი სახით თუ დარჩება, მე ხმას ვერ დაუჭერ ამ კანონპროექტს. დღეს ჩვენ ერთსულოვნად ბატონი კობერიძე კიდევ ერთ დეპუტატის გამოკლებით ხარი დაუჭირეთ
იმ რეკომენდაციებს, რომელიც გაჟღერდა უკვე, რომ მას გავითვალისწინებთ. ეს იყო გუნდური გადაწყვეტილება, ხა ლევანს შეუძლია თავის გადაწყვეტილება თვითონ მიიღოს, ამაში მე სიმართლე გითხრათ პრობლემას ვერ ვხედავ, თუმცა სიმართლე გითხრათ მისი მხრიდან არგუმენტირებული დასაბუთება ვერ მოვისმინე. ოპოზიცია კი ამბობს, რომ რეკომენდაციების გათვალისწინების პროცესი ქართული ოცნების მხრიდან არის მხოლოდ ფორმალური და მათი თქმით უმრავლესობა მხოლოდ ისეთ რეკომენდაციებს გაითვალისწინებს, რომელიც რეალურ ცვლილებებს არ გულისხმობს კანონპროექტში და მათი თქმით ეს პროცესები ქართული ოცნების მხრიდან მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს ემსახურება. ჩქარებული წესით ვუდგათ ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად გააკეთონ და ჩინჩალაძე მურუსიძეს რაც შეიძლება მალე სწრაფად და ბოლომდე გადააბარონ თან მუდმივად მართლმსაჯულება საქართველოში. შეიძლება ეხა ხმები ყოფნიდეთ დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად შიგნით, შეიძლება ხმები ყოფნიდეთ, მაგრამ ეგ არ ნიშნავს, რომ ხელის გადაწევით ეს პრობლემა მოგვარდება. აუცილებლად ეს პრობლემა იჩენს თავს. დავიდნენ რაღაცა მიცუცულდნენ ივანიშვილთან, გაიარეს კონსულტაციები, ჩაწერეს ამ არაოფიციალურ დოკუმენტში, წაკითხულიც კი არა აქვს არც ერთ დეპუტატს და ბატონი ოხანაშვილი ავიდა ტრიბუნაზე და ოხანაშვილისგან უნდა გავიგოთ, თურმე და ოხანაშვილს უნდა ვენდოთ, თურმე და ოხანაშვილამდე თურმე არანაირი კონსულტაციები ან მსჯელობა არ უნდა გაიმართოს, ხო? ასეთი რამ არ გაუვა, აღარ გაუვა ქართულ ოცნებას და დროა შეეგუოს ყობახიძე, ოხანაშვილი, რომ გასაგებია თქვენ ცეკვავთ ბიძინა ივანიშვილის დაკრულზე, მაგრამ კალენდარზე არის 2019 წელი. მთლიანობაში ისინი რომ ვერ გაითვალისწინებენ ვენეციის დასკვნას ეს მოსალოდნელი იყო, მაგრამ რასაც აკეთებენ ეს არის მიმდინარე ზედაპირული და ფორმალური დამოკიდებულება ამ დასკვნის მიმართ, რომ ახლა მე აღარ მესმის ეს ვის შეიძლება ჩათვლა დაუწერონ ამ ყველაფერში, მაგრამ მე მგონი ესენი დარჩებიან რა საშემოდგომო გამოყვებად. ახლა კლასის დამდგრების ბრალიცა ვერ მომბრძოდა ბავშვებისა თანამდე, ახლა მარტო ამაზე არ უნდა იყოს ნაწყენი, თავის თავზე უნდა იყოს ნაწყენი. გუნდში არსებული აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად ქართული ოცნება ამბობს, რომ მათი უმრავლესობა რჩება ერთ პოზიციაზე და მათი პოზიციები არის შეჯერებული იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ორ მთავარ რეკომენდაციას გაითვალისწინებენ და ასევე არ გაიზიარებენ რეკომენდაციის იმ ნაწილს, სადაც საუბარია უზენაესი სასამართლოს ნაწილობრივ დაკომპლექტებაზე, ვინ დაუჭერს მხარს და ვინ არა ამ კანონპროექტს, ეს გამოჩნდება ხვალ, როდესაც კენჭისყრის პროცესი დაიწყება. რუსლან დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დავუბრუნდებით ეკონომიკის ministris თანამდებობიდან წასვლას ცოტა ხნის წინ, როგორც ტელეპირველისთვის გახდა ცნობილი, გიორგი ქობულიამ თანამდებობა დატოვა. ლუკა ხაჩიძე არკვევს, ადასტურებენ თუ არა ინფორმაციას მართულ გუნდში და უკავშირდება თუ არა გიორგი ქობულიას წასვლა ბიძინა ივანიშვილის ეგრეთ წოდებულ შავსიას. დიახეთუნა მართულ გუნდში ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერჯერობით ინფორმაცია არ აქვთ. მე ვესაუბრე რამდენიმე დეპუტატს, რომლებიც ამბობენ, რომ ჯერჯერობით არ იციან რეალურია თუ არა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ დატოვა დაკავებული თანამდებობა. არც ის იციან, რაიმე სახის პრეტენზიები არსებობდა თუ არა პრემიერ-მინისტრის მხრიდან ქობულიას მუშაობასთან დაკავშირებით. ამ საქმესთან დაკავშირებით და პრეტენზიებთან დაკავშირებით უფრო მეტი დეტალი იცის რომან გოცირიძე. ყოველ შემთხვევაში ის თავად ასე ამბობს, რომ მისი ინფორმაციით მთავარი პრობლემა ქობულიასთან დაკავშირებით იყო ის, რომ ის თვალდახუჭული და პრეტენზიების გარეშე და ასევე შეწინააღმდეგების გარეშე არ ახორციელებდა იმ პროექტებს, რომლებსაც მას თავაზობდნენ და ასევე არ დგამდა იმ ნაბიჯებს, რომელსაც ითხოვდა პრემიერ-მინისტრი და ასევე ბიძინა ივანიშვილი სწორედ პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ყოფნის დროს და ასევე მას შემდეგ, რაც ის უკვე აღარ არის ამ თანამდებობაზე. ასევე საინტერესოა ის დეტალიც, რომ როგორც რომან გოცირიძე აცხადებს, ყველა დავალებას ის არასრულებდა, რომელსაც იღებდა და ასევე იხსენებს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც მას გააგებინეს ერთ-ერთი შეხვედრის დროს, რომელსაც ესწრებოდა ეკონომიკის მინისტრი და ასევე პრემიერი ბახტაძე, ითქვა და ამ შემთხვევაში მაშინ ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ აინტერესებდა რა პრეტენზიები ჰქონდა პრემიერს მის სამუშაოსთან დაკავშირებით და ითხოვდა, რომ ეს პრეტენზიები ყოფილიყო გასაჯაროებული ან ის გაეშვათ თანამდებობიდან. დაახლოებით ერთი წლის წინ უკვე ცნობილი იყო, რომ ივანიშვილმა პრემიერ-მინისტრის ენით შეუთვალა ქობულიას წასვლა. მან უარი განაცხადა.
და მისი პასუხი თურმე ყოფილა ასეთი, რომ საკუთარი ნებით არ წავა, დაასაბუთონ, რატომ უნდა დატოვოს თანამდებობა და თუ უნდა ჩემი გაშვება, მაშინ გამან თავისუფლება. როგორც ჩანს, ძალიან ძლიერი ზეწოლა განხორციელდა მასზე და იძულებული გახადეს, რომ წასულიყო და ვნახოთ ახლა როგორ ასე ვთქვათ ახსნის ამ მოვლენას. ასევე ჟურნალს ხოლმე ინფორმაციები, რომ ქობულია ყველა დავალებას არ ასრულებდა და გარკვეულწილად ივანიშვილის პირად სურვილებს, ასე ვთქვათ, აფერხებდა. ის ვერ გეტყვით, მე მართლა არ ვიცი ეს ალბათ მთავრობის ფორმატში მუშაობასთან დაკავშირებით რაიმე პრეტენზიები იყო? მე არა ვარ ეკონომიკური გუნდის წევრი, ამიტომ დეტალებში არ ვიცი ეს საკითხები, ვერაფერს ვერ გეტყვი. ჩვენ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში თითქმის ყველა ღონისძიებაზე ვეკითხებოდით ეკონომიკის მინისტრს, ადასტურებდა თუ არა ის ინფორმაციას, რომ იგეგმებოდა მისი თანამდებობიდან გაშვება, ან რომ თავად განიხილავდა, რომ დაეკავებინა დაკავებული თანამდებობა, ქობულია ინფორმაციას არ ადასტურებდა. ბოლო კომენტარში კი თქვა, რომ გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით უნდა მიიღოს პრემიერ-მინისტრმა. თქვენ თანამდებობიდან წასვლის საკითხზე თუ არის კონსულტაციები, ამაზე იწერება მედიის მაგას დაკავშირებით მე ნუ მეკითხებით, ამისთვის არსებობს პრემიერ-მინისტრი, ვინც იღებს ეს გადაწყვეტილებას და მათ შეგიძლიათ რომ მიმართოთ. თანამდებობის დატოვებას. არა, არ ვაპირებ. უმრავლესობებმა თუ შეგიძლიათ. რაც რეგები იგეგმება, მე არ ვიცი, ჩემთან კონსულტაციას არ გადიან ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ სამთავრობო თქვენ ინფორმაცია არ არ წვიტავ ვინ იქნება მთავრობაში და ვინ არ იქნება. ჩემი გადაწყვეტილება ეს ამდულად არ არის, ამიტომ ამასთან დაკავშირებით თქვენ უნდა გაიაროთ. თუმცა თქვენ რჩებით მინისტრის თანამდებობა. რა თქმა უნდა. ქობულიას შემცველად ორი ადამიანი სახელდება, ესენი არიან მისი მოადგილე ნათია თურნავა და ასევე თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელი გიორგი ბაჩიაშვილი. ამ თემაზე უფრო მეც 7 საათიან გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ლუკა ხაჩიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, პირდაპირ ეთერში 19 საათზე ბრუნდებით.